მე ვარ ნინო კალანდარიშვილი და წარმოვადგენ ქსელს სინერგიას. ქსელი შეიქმნა დევნილთა არასამთავრობო ორგანიზაციებისაგან. ხოლო ეს ორგანიზაციები თავად დევნილებმა სწორედ იმიტომ შექმნეს, რომ თვითონვე გაეჟღერებინათ საკუთარი ხედვები, საკუთარი პოზიციები, საკუთარი პრობლემები, გაეჟღერებინათ ამ პრობლემების მოგვარების გზები და არა მარტო გაეჟღერებინათ, არამედ თვითონვე ეცადათ მოეგვარებინათ ისინი. დევნილების მიმართ სტერეოტიპული დამოკიდებულებების დასაძლევად და რეალურად იმის გასაგებად, თუ რას მართლა რას ფიქრობს ეს ადამიანი კონფლიქტთან მიმართებაში, დაბრუნებასთან მიმართებაში, საჭირო გახდა ჩატარებულიყო კვლევა და ეს კვლევა მე მგონი პირველი არის, რომელიც ეხება დევნილთა შეხედულებებს კონფლიქტთან და დაბრუნებასთან მიმართებაში და ჩვენი ქსელი აქტიურად ჩაიყო ჩართული ამ კვლევის ორგანიზებაში. მიღებული შედეგები ძალიან მნიშვნელოვანია და მნიშვნელოვანია იმითიც, რომ ამ კვლევაში ჩანს თავად დევნილების აზრი, თავად დევნილების ხმა ისმის. ეს კვლევა რეალურად ანგრევს იმ გავრცელებულ სტერეოტიპს, რომელიც შემდეგში მდგომარეობს, რომ დევნილებს ნებისმიერი გზით, ნებისმიერი ხერხით უნდათ აფხაზეთში დაბრუნება. 60%-მა გამოკითხულთაგან თქვა, რომ ის არ ემხრობა საომარი გზით კონფლიქტის მოგვარებას. მე იაგო ფასანძე ვარ, ცხოვრობ ზუგდიდში. რამდენიმე თვისინ ჩვენ ორგანიზაცია საუნჯემ ქსელ სინერგიასთან ერთად ფოცხო წელში გახსნა წარმომადგენლობა. აქ ჩვენ ვეხმარებით დევნილებს პრობლემების მოგვარებაში, ვეხმარებით როგორ უნდა დაწერონ განცხადებები, როგორ უნდა მიმართონ სხვადასხვა უწყებებს, რომ მიიქციონ მათ ხელისუფლების ყურადღება აქ არსებული პრობლემების მოგვარებისათვის. ჩვენი რეკომენდაციით დევნილობა წერილობით მიმართეს წალენჯიხის მუნიციპალიტეტის გამგეობას და ჩვენს რეგიონში პრეზიდენტის ნებული წარმომადგენლობას აქ ტრანსპორტის პრობლემის მოგვარებისათვის. ხედავთ, რომ აქ ეს დასახლება გაშენებული არის კლდეზე, არ არის მიწის ნაკვეთები და ხელისუფლება და სხვადასხვა ორგანიზაციები აქ მაცხოვრებლებს თავაზობენ მიწის ნაკვეთებს ათეულობით კილომეტრის დაშორებით, რაც ადგილობრივ მოსახლეობას არ აწყობს, რადგან ეს ძალიან შორს არის. ცუდია, რომ ადგილობრივ თვითმმართველობას მცირე რესურსი გააჩნია აქ არსებული პრობლემების მოგვარებისათვის. მაგალითად, როდესაც 2010 წლის აგვისტოში თბილისიდან ჩამოასახლეს დევნილები, რომლებსაც ერთი თვის შემდეგ ჩაორთეს შუქი, თვითმმართველობამ მათ ჩამოუტანა სანთლები, რაც არ არის საკმარისი. აქ არსებული უმთავრესი პრობლემების, უმუშევრობის, ტრანსპორტის პრობლემის, საბავშვო ბაღის გახსნისათვის აუცილებელი ადგილობრივი თვითმმართველობისა და ცენტრალური ხელისუფლების ერთობლივი მუშაობა. დევნილებმა იციან, რომ მათი ერთობლივი მიმართვებით შეიძლება ამ პრობლემის მოგვარება. ხედავთ, რომ ფოცხო წერში დევნილებს უმძიმეს პირობებში უწევთ ცხოვრება. ისინი მოდიან ჩვენთან საუნჯეში, სწავლობენ კომპიუტერულ პროგრამებს, სარგებლობენ ინტერნეტით, კითხულობენ წიგნებს ბიბლიოთეკაში და საერთოდ აინტერესებს, რა ხდება მათ გარშემო და რა ბედი ეწევა აქ მცხოვრებ დევნილებს. მე თამრიკო ელბაქიძე ვარ. ამჟამად ცხოვრობ ქალაქ ქუთაისში და ვმუშაობ არასამთავრობო ორგანიზაცია ფონდ აფხაზეთერკონტის პროგრამების კოორდინატორად. ქალაქ სოხუმში ცხოვრების დროს მე ვცხოვრობდი ისეთ ქუჩაზე, რომელზეც ცხოვრობდა სხვადასხვა ეროვნების ადამიანები: ქართველები, ოსები, აფხაზები, მათ შორის რუსები. მე სწორედ ასეთ აფხაზეთში მინდა დაბრუნება. მე არ მინდა დაბრუნდა ისეთ აფხაზეთში, სადაც არ იცხოვრებს აფხაზი. მე მინდა ერთი პატარა მაგალითი მოვიყვანო. სოხუმში, ჩემს მშობლიურ სახლში, სადაც მე დავიბადე და გავიზარდე, ცხოვრობს აფხაზი ოჯახი გოდაუთიდან. დედამ შეიტყო ინფორმაცია, რომ ჩვენს ეზოში საკანალიზაციო სისტემა მწყობრიდან გამოსულა. ის მრავალჯერ დაუკავშირდა სოხუმელ მეზობლებს და დაინტერესდა, შეკეთდა თუ არა სისტემა. დედა დღესაც ზრუნავს თავის სახლზე სოხუმში. რა თქმა უნდა, ჩემი სახლი ჩემი საკუთრებაა, მაგრამ მე კარგად ვაცნობიერებ იმასაც, რომ ბევრმა იმათთაგანმა, რომლებიც დღეს ჩვენ სახლებში ცხოვრობენ, მათაც დაკარგეს თავიანთი სახლები. მე იმასაც ვაცნობიერებ, რომ იქ დაბადებული ახალი თაობა იმ სახლებს მშობლიურად მიიჩნევს. ჩვენ ასევე კარგად უნდა ვიცოდეთ თავრობამაც, სამოქალაქო საზოგადოებამაც, რომ ადამიანებს, როგორც აფხაზებს, ისე ქართველებს, გჭირდება ჩვენ-ჩვენი საცხოვრისი და ჩვენ-ჩვენი სახლები. ჩვენ-ჩვენი სიმართლე და ჩვენ-ჩვენი სამართლიანობა გვაქვს.
აფხაზსა და ქართველ ხალხს, რომელიც მკვეთრად განსხვავდება ერთმანეთისაგან. მაგრამ ასევე კარგად უნდა ვიცოდეთ ისიც, ჩვენ ჩვენი წილი სამართლიანობითა და ჩვენ ჩვენი წილი სიმართლით ისე უნდა ვიმოქმედოთ, რომ შევძლოთ ერთად ცხოვრება მომავალში. მე ვარ ლალი გრიგოლავა და 1993 წლიდან ცხოვრობ წყალტუბოში, დემთა ჩასახლების კომპაქტურ ცენტრში. არ შეიძლება ორმა ადამიანმა, ორმა დევნილმა მოიყაროს თავი და არ დაიწყო საუბარი, თუ როგორ ცხოვრობდა წარსულში, აფხაზეთში, რა იყო ომამდე მის ცხოვრებაში. ამ მოგონებების გარეშე ცხოვრება შეუძლებელი არის თითოეული დევნილისათვის, ძალიან დიდ კილთან არის დაკავშირებული. მე აფხაზეთში ცხოვრობდი გალში და არ მყოლია აფხაზი მეზობელი, რადგან იქ აფხაზები თითქმის არ ცხოვრობდნენ. სულ ფიქრობ ხოლმე, რატომ ვერ შეძლეს ოჩამჩირელმა, გაგრელმა, სოხუმელმა ქართველებმა და აფხაზებთან, მათ საერთო ნათესავებთან, მეგობრებთან, მეზობლებთან, აფხაზებთან საერთო ენის გამონახვა, რომ ეს ომი არ მომხდარიყო. დღემდე შეუგუებელი არის ეს სიტუაცია, რა სიტუაციაში და ვითარებაშიც უწევს დევნილებს ცხოვრება. ანუ ფართის პრობლემა. ჩვენ ხომ არა ვართ ისევ იმ შემადგენლობით, რა შემადგენლობითაც ჩამოვედით აფხაზეთიდან, გაიზარდა ახალი თაობა. ჩემთვის ძალიან დიდი ტკივილი არის საკუთარ სახლთან განშორება, მონატრება საკუთარი სახლის. ძალიან გული მტკივა, რომ ჩემ შვილს ვერ ვაძლევ იმას, რაც მე მომცა ჩემმა მშობლებმა. ჩვენსა და ჩვენ შვილებს შორისაც არის განსხვავება, იმიტომ რომ მე დევნილი ვარ, რადგან დავიბადე და ცხოვრობდი აფხაზეთში. ჩემი შვილი კი აქ დაიბადა, გაიზარდა და ის აქაური არის აქ. როდესაც ხელისუფლება ფიქრობს და ადგენს ჩვენი განსახლების შემდგომ ეტაპებს, ალბათ არ ფიქრობს იმაზე, რომ ჩვენ შვილებს, აი იმ თაობას, რომელიც აქ დაიბადა, მოუწევს აი აქ მის მშობლიურ, უკვე შობლიურ, რადგან ისინი აქ დაიბადნენ, მშობლიურ კუთხესთან განშორება და ეს იქნება იგივე ტკივილთან დაკავშირებული, რა ტკივილიც გაიარა ჩვენმა თაობამ, რომლებიც წამოვედით აფხაზეთიდან. ჩვენ შევქენით არასამთავრობო ორგანიზაცია წყალტუბოს დევნილ ქალთა კავშირი. ჩვენი მიზანი არის მივაღწიოთ იმას, რომ დევნილებმა იცხოვრონ ნორმალურ საცხოვრებელ პირობებში, თვითონ მიიღონ გადაწყვეტილებები, თუნდაც იმაზე, სად იცხოვრონ მომავალში შემდეგ, როგორ იცხოვრონ. ეს ეხებოდა ელექტროენერგიით მომარაგების პრობლემას. დევნილებმა წერილობით მიმართეს ადგილობრივ თვითმმართველობას, რის შემდეგაც შეაგროვეს ხელმოწერები, მიმართეთ ენერგოომბუდსმენს და ეს პრობლემა გადაწყდა იმით, რომ ეხლა გვაქვს 24 საათიანი ელექტრომომარაგება ჩვენს კოლექტიურ ცენტრში. ბოლო პერიოდში საქართველოში განვითარებული მოვლენებმა კარგად მკაფიოდ დაჩვენეს, თუ რამდენად დაუცველები არიან ჯერ კიდევ დევნილები საქართველოში. დევნილებმა გადაწყვიტეს თვითონ შეექმნათ არასამთავრობო ორგანიზაციები და დაეთვათ თავიანთი უფლებები და მოეხდინათ თავიანთი ინტერესების ადვოკატირება. ქსელის იყო ერთ-ერთი ინიციატორი ამ ბოლო დროს ჩატარებული საინტერესო კვლევებისა სოციალური კვლევების შესახებ, სადაც კარგად ჩანს, თუ როგორ უყურებენ დევნილები თავიანთ საკითხების მოგვარებას. და საინტერესო მასალები ამოვიდა ამ კვლევებიდან. ერთი მთავარი არის ის, რომ დევნილები დაინტერესებული არიან, ჩართულები იყო თვითონ თავიანთი ბედის გადაწყვეტაში, მათ სურთ, რომ თვითონ მიიღონ გადაწყვეტილების მიღების პროცესში გარკვეული როლი ითამაშონ. აშკარად ჩანს დევნილების სამშვიდობო პოტენციალი ამ მიმართულებით და ეს არის ძალიანი ფაქტორი, რომ დევნილები უნდა იყვნენ, დევნილების დაყრდნობით უნდა ხდებოდეს სამშვიდობო პროცესების წარმართვა. კვლევამ კარგად აჩვენა, რომ მათთვის უაღრესად მნიშვნელოვანია, რათა მეტი ინფორმაციის საფუძველზე ჰქონდეთ უკვე კაფე ჩამოყალიბებული გადაწყვეტილების მიღება.